შესაძლოა ახალსახლში გადადიხართ, ანუ ბრალოდ ძველი ინტერიერი მოგბეზდეთ და მისი განახლება გსურთ. ამაში ჩვენ დაგეხმარებით, გამოყევით და ერთად დავათვალიეროთ, თუ რა სიახლეებს თავაზობს ავეჯის სახლი ემბაუდი. დღეს ჩვენი მეგზური ემბაუდში იქნება ხათუნა. გამარჯობა. მარჯობა. ძანდით. თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რა სიახლეები აქვს ემბაუდს ჩვენთვის, თუ არის რამე აქცია? დიახ, აქციას გთავაზობთ, ეს არის 5%-დან 30%-ამდე. შემიძლია შემოგთავაზოთ და გაგიწევთ რეკომენდაცია ნებისმიერ ბილავით. თუ მე კონკრეტულად ზომებს თუ გაინტერესებთ, ან კონკრეტული ფერი თუ გაინტერესებთ, შემიძლია მარტივად დაგეხმაროთ. ხათუნა, ახალსახლში გადავდივარ ახლა და 5000 ლარში მინდა რომ ჩავედიო, ასე ვთქვათ, და საძინებელი შევიძინო და რბილი ავეჯით. აი, თუ არის საშუალება ემბაუდში, რომ აი ამ თანხებში ეს ყველაფერი მოხერხდეს. შემიძლია შემოგთავაზოთ მაგალითად მოდელი ორიენტი, ბილი ავეჯი კუთხის მოდელი, რომელიც ამ წოთას წარმოდგენილია როგორც მარჯვენა კუთხით, თუმცა მოდელს აქვს მარცხენა კუთხეც. თუ იშლება ეს მოდელი? ეს არის გასაშლელი მოდელი, დიახ, გაგიშლით, გაჩვენებ და აქვს ასევე სათავსოც. აჰა. გაშლის შემთხვევაში ანუ არის საწოლნახევრიანის ზომაზე დგება, დასაწოლის ზომა. შეგიძლიათ დაბრძანდეთ, საკმაოდ კომფორტული მოდელია. საკმაოდ კომფორტული. და აქვს ასევე სათავსო, სადაც ნებისმიერი ნივთები შეგიძლიათ განათავსოთ. თუ შეგვიძლია დანარჩენ თანხაში საძინებელი რო ავარჩიო, მინდა კომფორტული მუქფერებში ისევ, ასევე საძინებელი მუქია, საძინებელი. ამ ცენტრით ავიდეთ მეორე სართულზე, სადაც საძინებლის რამდენიმე ვერსიას შემოგთავაზებთ. ძალიან დიდი საძინებელიც არ მინდა და ღიაფერებში ვეცადოთ, რომ არ ავარჩიო. შევძლებთ მთლიანი კომპლექტი შეძენა სამფაში? დიახ, შეძლებთ ნამდვილად. შავი არ მინდა, განსაზღვრული მაქვს, რომ შავი ავეჯი არ მინდა. თუ იქნება მუქი კრემისფერი ესეთი ავეჯი. დიახ, ამ შემთხვევაში ფაში თუ ჩავეტევე. დიახ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შემიძლია შემოგთავაზოთ მოდელი სენიორა, რომელიც განმეტოლით შედგება კარა და საწოლი ორი ტუმბო კომოდის და ტრილიაჟისგან. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ სრული კომპლექტით შეიძინოთ, შეგიძლიათ ცალ-ცალკე შეიძინოთ თქვათ და ნებისმიერ სექციაზე უარი თქვათ, პირიქით გაიმეოროთ რაოდენობაში წარხარ შეიძლება ამ შემთხვევაში. ხათუნა, ყველაფერი მომწონს, უბრალოდ გონი კარა და ჩემს საძინებელში არც დაეტევა და აი ამ შემთხვევაში რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? დიახ, ეს არის კარადა, რომელიც მოდულარული კარადა, რომელიც ესე იგი სამი სექციისგან შედგება, სამი ორკარიანი კარადისგან შედგება, რომელიც ჩამში 6 კარიას გვაძლევს, თუმცა შეგვიძლია ცალ-ცალკე შევიძინოთ სექციებად. ამ შემთხვევაში ზომა უკვე გამოდის ნახევარი, ვიდრე იყო 1.60-ზე გამოდის, რომელიც იმედი მაქვს რომ უკვე თქვენთვის მისაღებია. ამ შემთხვევაში ირჩევთ ფასადებს, ნახეთ, ეს შედგება სარკეებისგან და შედგება ჩვეულებრივი სადა კარისგან. თქვენ თუ არ გნებავთ სარკეები, შეგიძლიათ ფასადი აირჩიოთ მხოლოდ სადა კარებით, ან პირიქით დავამატოთ სარკეები და ყველა კარზე გავაკეთოთ სარკე. ემბაუდის წარმოებასა და ხარისხზე მარკეტინგის წარმომადგენელს ნინო მჭედლიშვილს გავესაუბრებით. გამარჯობა თალბატონო ნინო. პირველ რიგში, სადაურია ემბაუდი? კომპანია ემბაუდის არის აზერბაიჯანული კომპანია, მაგრამ 2007 წლიდან უკვე საქართველოში დაფუძნდა ქარხანა. გარდაბანში გვაქვს ერთი ქარხანა, სადაც ნახევარ ფაბრიკატები მზადდება ავეჯის, ხოლო თბილისში უკვე მზა პროდუქცია იწარმოება. აი, ქალბატონო ნინო, რატომ უნდა აგირჩიოთ თქვენ ემბაუდი მომხმარებელმა, როცა გარშემო ამდენი ავეჯის მაღაზია? პირველ რიგში ხალხს გაუსვამდი ხარისხს. ჩვენ უკვე 2004 წლიდან გვაქვს ISO-ს სერტიფიკატი მიღებული და ჩვენი პროდუქცია ევროპის სტანდარტებს შეესაბამება. ასევე მნიშვნელოვანია ფასი, რა თქმა უნდა, მომხმარებლისთვის. ყოველთვის ვცდილობთ, რომ ხარისხიანი პროდუქცია მივაწოდოთ ხელმისაწვდომ ფასად. მეორე ფაქტორი რაც არის ეს, ჩემი აზრით, და მთავარი, ეს არის სერვისი. გვაქვს როგორც შეძენამდე სერვისი, ასევე გვაქვს შეძენის შემდეგ. მომხმარებლისთვის ეს ძალიან დიდი კომფორტი არის, როცა სერვისი კომპანიას აქვს უფასო
და ვთავაზობთ ასევე ორწლიან გარანტიას ჩვენს მომხმარებელს. ანუ ყველა ავეჯზე გაქვთ ორწლიანი გარანტია. ნებისმიერ მოდელზე კი ასევე თუნდა ჩვენთან არის შესაძლებელი ყველა კომპლექტიდან მაგალითად შეუძლია შეიძინოს ცალკეული ნაწილი და ამ ცალკეულ ნაწილზეც ვრცელდება ორწლიანი გარანტია. კონკრეტულად თბილისში გვაქვს 7 მაღაზია მინდა აღნიშნო და სხვა რეგიონებში საქართველოს მასშტაბით სულ გვაქვს 31 მაღაზია. ჩე 5000 ლარი ჩევიძინე რბილი ავეჯი ასევე საძინებლის კომპლექტი და ჩემი ძმისშვილისთვის საწოლი. როგორც ხედავთ, საკმაოდ კმაყოფილი მივდივარ ემბაუდიდან. როგორც ჩანს, ჩემი ნაყიდი პროდუქციაც უკვე იტვირთება.